ჩემო ძვირფასებო, დღეს ძალიან ლამაზი და დაუვიწყარი დღეა თქვენს ცხოვრებაში. დღეიდან თქვენ კანონიერი მეუღლეები ხდებით. ერთად უნდა გაიაროთ ცხოვრების გრძელი გზა, გაიზიაროთ სიძნელეების სიხარული, ხილსა და გაჭირვებაში ერთმანეთის გვერდით უნდა დადგეთ და ცხოვრების ბოლომდე დარჩეთ ერთად. არის თუ არა თქვენი გადაწყვეტილება ერთობლივით? თანახმა ხართ თუ არა შექმნათ ოჯახი? დიახ, კი, თანახმოვარად. თანახმა ხართ თუ არა შექმნათ ოჯახი? რაპერნიერი დილა გათენდა სიხარულისგან ეს გული გაჩერდა უბლის სულ შევხვდი ბები გამიხსნა ადრე კი რატომღაც ვერავინ მომჩნევდა სამოიყო ეს ბედნიერება ლამის დამკარგესა თუთი მერსიერება მაგრამ ხანძილად წუთი სოფელი რას გაახარეს ისე მესურალა რაქნა აღარ მინდა ყოფნა ქვეყნა ვიშელედა ყველა ერთი ჯირია ყველა ერთნაირია უნდა ყველა საძორი თუმცა მე რატომი მატოვე მე ნატრებოდი ყოველთვის მახსოვდი ქმარსა და საყვარელს შენს გამო დავშორდი შენი გულისთვის დიეტა დავიწყე ასასი ხინკალი გაჭირვებით დავივიწყე ქაბაბს არჯამდი ზვათად არჯამდი მერწყავს ვაპავდი როცა დავინახავდი თანახმა ხართ თუ არა შექმნათ ოჯახი? აი ხო ჯანჯობა შეგუს
მოგესალმებით ყველას. როდესაც ბენზი გასამართი სადგურის სარფი ათამაშებს ამ უნიკალურ ავტომობილს. შესანიშნავ ავტომობილს. მოდით გრანდიოზულად ნახოთ ჩვენი აი ეს ავტომობილი. ეს რა არის? გასამართება? მომისმინე ახლა შენ ამას გათამაშებ წავა. შენ კი არა არა, ერთ წამს შენ დარჩები, შენ ავტომატონას ვერ გავაშენებ. აგიდა კაცო, არ გავათამაშებ, აგიდა კაცი არა. და თვითონ მეგობრებო, ეხლა პროდიუსერმა მანიშნა რომ ეს გათამაშება უკვე დაიწყო და ჩვენ გადავალთ უშუალოდ გათამაშებაზე. ნამდვილად? ბენზი გასამართი სადგურის სარფი ჩასყიდა გარფის. აი ესეთი. მინდა გითხრათ ვიყავსო მეგობრებო, რომ დღეს არა მარტო მანქანის გათამაშება გვექნება, არამედ გვექნება სხვა პრიზებიც ამაზე. უამრავი პრიზები. გვაქვს პლაზმური ტელევიზორი, გვაქვს მაცივარი, სხვათა შორის გვაქვს ორკაციანი საგზური. და ეს ყველაფერი ვიყავსო მეგობრებო, მხოლოდ თქვენთვის. მეგობრებო, დროა უკვე გადავიდეთ გათამაშებაზე. მოდი დავატრიალოთ დოლურა. ხა ბატონ დოლურას მე ხა დავატრიალებ და ნახოთ ვინ იქნება ის ბედნიერი ადამიანი, აი გაჩერდა დოლურაც. ძალიან მგედავ, ძალიან მგედავ. ნახოთ. და აი ეს ბედნიერი ნომერი 5 ვასო მოდი ავკრიფოთ. 5 3 ბოლო ორ ციფრს შეგნებულად არ ვასახელებთ. შეგნებულად რა არც ჩანს. არც ჩანს. კარგი იქნება თუ უყურებს ახლა ამ გათამაშებას. ალო? ალო? აიგო, გამარჯობა. მოგესალმებით. გიყურებ ხო? გიყურებ. ესე იგი, პირდაპირ ეთერში ვარ, ჩვენ გხედავთ? გიხედავთ. დიახ. ხაბატონო, ისიც თქვენ რა მოიგეთ? რა მოვიგე მითხარით? ორკაციანი საგზური იგოეთში. იგოეთში მოვიგე. ხაი რა კაია. გილოცავ. ხაბატონო. აი როგორი მხიარულობა ამის ოჯახში. გესმით, ალბათ ბარსელონაში მივდიოდი დასასვენებლად და აღარ წავალ ბარემ. და თქვენს სადიმყოფელობ. მე იგოეთში. ძალიან კარგი გილოცავ. მე დავისვენებ და აღარ წავალ არსან. ძალიან კარგი. კარგად ზანდებოდე. იგოეთი აქ არის. თელი გოეთს მოგითხა ჩვენგან, თელი გოეთს. როგორ ბედნიერად ჩახდნენ. აი ესე არის ფირფოსო რომ ბენზი გასამართი სადგურის სარფი ჩასყიდა გარფის. ესე მე ისევ დავატრიალებ თქვენი. ესე იგი შეიძლება ქალბატონ დოლურას ხოვრო ისევ დატრიალდეს. და ფირფოსო ნახოთ ვინ იქნება შემდეგი ბედნიერი ადამიანი. ოპა. ეკა მიკარდახებს ხა ტელეფონის ნომერს. 7 3 მოიცა გაიჩი. დაგიდეთ რა ყურბილი რა, ჩართული ხარ. დაგიდე გათამაშებიდან. ხელახლა მითხარი. ვასო 7 3 2 ბოლო ორ ციფრს შეგნებურად არ ვასახელებ. არა სახელებ. ალო. ალო, დიახ, ისეთ პირდაპირ ეთერში ხარ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ვა, დუტა შენ გელნაცვალე, შენ დო დამირე, ეგეთ როგორც იქნა. დუტა შენ გელნაცვალე, ჯიგარი ხარ. დუტა არ ვარ, ჩვენ გათამაშებიდან გიცან ცოტა თბები და მოგიშვია, მაგრამ ჯიგრულად ხარ. ეკა და მინდა გითხრათ, რომ თქვენ მოიგეთ პლაზმური ტელევიზორი. გილოცავ, პლაზმური ტელევიზორი მოიგეთ. დიახ. პლაზმური ტელევიზორი, არ მინდა მაშინ, სპასიბო. როგორ ეს თქვენი პრიზია და თქვენ პრიზია თქვენ წაიღოთ, გილოცავ, თქვენ მოიგეთ და წაიღეთ ეს პლაზმური ტელევიზორი. არა ძმაო, არა, პროსტა სიღარების ზღვარს მიღმავარ და ეხა ეგრო სახში დავდგა, ვიღა მომწევს დახმარებას, თო გადამიყვანეს საშუალო. და გილოცავ, ჩვენ მაინც გილოცავ. ჩვენ მაინც გამოგიგზავნეთ ჩვენი კურიერი ამას სახში მოგართვებთ. ძირფოსო, ესე იგი გამარჯვებულო. და აი ახლა მოდი ძირფოსო მეგობრებო, სანამ გადავიდეთ ავტომობილის გათამაშებაზე, მე მოგახსენებთ ამ ავტომობილის ტექნიკურ მონაცემებს. ტექნიკური მონაცემები ესე იგი შემდეგნაირია ძირფოსო მეგობრებო, ამ ავტომობილს გააჩნია ელექტროშუშები
ასევე ორდონიანი კონდენსიონერი მქონდეს გაიქნება. ასევე ამ მანქანას აქვს საჭე აქვს შესანიშნავი. გადაშორის გვალი საჭე აქვს და ასევე ამ მანქანას აქვს საბურავები ეს მანქანა მალე თქვენი იქნება ძირფასო მეგობრებო. აშვებს. აშვებს ადილი. ეგან ჩავასხი რა 20 ლარის საწოვი ხონდა. ბარემ რო გაათამაშოთ რა, ბარემ ვეღარ მოვასწარი და. აი ძირფასო მეგობრებო, ბენზინგასამართი სადგურის სარფი ყოველთვის ზრუნავს მის მომხმარებელზე. შესანიშნავი მანქანაა, რომ ვინც ჩაჯდება აქედან გადმოსვლა აღარ მოუნდება. აღარ მოუნდება რა ფიზიკურად აღარ გადმოსვლა. ეხა ტელეფონი მირეკავს ბოდიში და ხო. ვა, გაუმარჯოს ლევანს, ხო, გიგას ნომერი, ბიჭო, გიგას ნომერი. სადღაც მეწერა, მოიცა? გიგას ნომერი სადა? აჰა. აი, გიგას ნომერი ეს არის, ხედავ? ხო, ეს არის გიგას ნომერი. ეს თუ გამორთული ქონდა? მეორე არის, მოიცა? მეორე რა, ბევრი არის. ხო. აი, ეს არის მეორე გიგას ნომერი. კაი ძმა, კაი. იზვინი რა ეხა ანცალია რა, გადაღიმაზე ვარ, რა ქვია, ხო, გათამაშებას. კაი ძმა. კაი. და ძირფასო მეგობრებო, მაშა ესე დროა უკვე თავად პრიზზე ბენზინგასამართი სადგურის სარფი ჩასხი და გარფის. ვასა მე მგონი დროა დოლურად დავატრიალოთ. ალბათ დოლურად ხორომე. დაი. აბა ეს ნახოთ. ой, ვასა ძანცხოვდა ერთი. მანამდე მე ამოვიღებ მიდი ვასო მიდი და ვნახოთ ვინ იქნება ის ბედნიერი ადამიანი რომელიც ამ თავარ პრიზს ვინ იქნება ის ბედნიერი ადამიანი მე ხა ამოურევ თქვენის ნებარხით ესე რომ ხო კამერებმა დააფიქსიროს რომ მე აი ეს ბედნიერი ადამიანი ნომერიც მოდი ვასო მე დავრეკა დარეკე მითხარი ნომერი 5 8 6 3 7 2 ბოლო ორციფს ხეს ავაფარებ მაინც ნახოთ ვინ აღმოჩნდება ის ბედნიერი ადამიანი მე ხა წარმოდგენილი მაქვს თუ გვიყურებს ის ადამიანი რა სიხარული იქნება ალო გისმენთ გამარჯობა თქვენ მოგესალმებით ჩვენ ესე იგი გინეკავთ სარფის გათამაშებიდან გვიყურებთ ჩვენ არა არ გიყურებთ არ გიყურებ სად იმყოფებით თქვენ აგერ პარლამენტის წინ ვარ თქვენ და ჩემი ძმები გარუჩუ აბიჟავებთ რა საკაიფო პარლამენტის წინ კარგია პარლამენტი მოგწონთ აბა რა არის იმან მაგარი საკაიფოა პარლამენტის ახლა თვითონ შენობა არაფერი მაგრამ წინ ბასეინია და ბოშები ჭუმბალაობენ და საერთოდ არის გალაკი თქვენი სახელი უკაცრავად ჩემი სახელი დავითა იცით თქვენ რა მოიგეთ რა მევიგე თქვენ მოიგეთ ავტომობილი რა ბიჭო ავტომობილი მევიგე ძალიან მაგარია ახლა მე ტელევიზორი არა მაქვს აგერ და რა გიორგიესთან ავალ შემოდა ჩავტო ვიდით მე ჩავტო მასალე ვიდა ჩავტო უკვე ტელევიზორი ჩავტო ტელევიზორი თქვენია ავტომობილი ეგი რა არის ამაკანა ეს არის ავტომობილი თქვენი ავტომობილი თქვენი კუთვნილი ვიარო გუდაიში ხალხმა პარლამენტი აგვიშენა და მე ამის ვიარო ამაკანეთ გუდაიში ჩემი ისხაიგი ხო არ გონი ვარ მე გუდაისელი ვარ მე აი ამაკანა მომის არ მინდა ვაფშე ამაკანა ერთი ამ გოგოს ნომერი მინდა რა ვერ მეტყვი შენ ვერ დაიგო მომის მინე დატრუალდი ერთი დაიგო კაი ბოში აი მაგარი საკაიფო ბოში მომისვინე ჩემოდაია შენ კაი ბიჭის რამე ხო არა ხარ მე კაი ბიჭის დავარ დახარ კაი ბიჭის ები არ მინდა შარი და ეკი მინდა მომეცი იმანქანა ისავე გამანებეთ გილოსთან ბრავო დაისარი სულ ესეთ ხიარულება და სულ ესეთი ისეთი ყოფილიყოს თქვენთან ჩვენ ესეთ ბედნიერ ნოტაზე გემშვიდობებით
ესე იგი, ყველაფერი მზადდება, იქნება 5-იანზე ჩვენი ცეხი მუშაობს და უბერავს. ო, უბრალოდ გაუმართლეთ რა. რა უბრალოდ აი ვაკეთებთ, ყველაფერს ვაკეთებთ, მიდის წარმოება, მიდის ხაზები გუგუნით. აბა რა, უბრალოდ, აბა რა. მივიწევთ წინ. წარმოება მზარდი გვაქვს და რა ვიცი. რა ხდება ეხლა? აბა მითხარი ერთი რაღაცა. რა ხდება, აბა რა. რომელზე მოხვედი დღეს დილით? დილას მოვედი უბრალოდ, კარგი. 8-ზე აქ იყავი? ორზე ვიყავი აქ, მაგრამ დილა იყო, მაინც უბრალოდ. დეზინფექცია გააკეთე? დეზინფექცია გუშინ გავაკეთე ახლა უბრალოდ. რა გააკეთე გუშინ მე? დეზინფექცია ახლა ბიჭო, რამდენჯერ გითხარი სამხოში მე მინდა აქ მაშინ რა ქვია, ცეხში რო იყოს ისა რა ქვია, სისუფთავე იყოს, სანიტარია იყოს. რისთვის მოგიტანე სადეზინფექციო ხსნარი? რა ყოველდღე არ ვიცოდი. შეხება გვაქვს საკვე პროდუქტებთან, აქ ყველაფერი უნდა იყოს სისუფთავე. დეზინფექცია უნდა გავუკეთო ყველაფერს. აი ესე, მოასკირო ყველაფერი იყოს. აი ესე ჩაასკი ახლა ლიმონადში, კარგად, რომ ყველაფერი, აი ესე შემოატარე, რომ აი ესე შეთვითო, კარგად. კარგი, დეზინფექციაა, ეს კარგია, ხო? ხო, კარგია. უბრალოდ ის ჩვენი პორტოხლის წენი. ხო. მოვასხი კუთხეებში, ივარგა მშვენიერია რა. ხო. გაამართლა. თაგვი აღარ გადმოდის? არა, გრამი, ესე იგი, ერთი თაგვი არ მინახია, რაც მოვასხი რა. კარგია. უბერავს, რავი, სასწაული რამე. აქ ხდება მე სოსისებზე და იმეებზე, წეხვებზე. სოსისებზე მიდის, წარმოება მიდის, რა ვიცი და. კაცუნები, კაცუნა სოსისების პრობლემა რო. მაგის პრობლემა მე გადავჭერი უბრალოდ. კაცუნა სოსისების პრობლემა რო. რო არ კაცუნობდა ჩვენი სოსისი, რა ვქენი? ესე იგი, სათითაოდ, პატარა ესეთი ჩხირი ჩაურჭე. ტოტები ჩაურჭე რა და კაცუნებს უკვე უბრალოდ კაცათუცი გააგე, ზოგი მოკლია ხა, ზოგი გძელია, მაგრამ კაცუნებს უბრალოდ მაინც რა. ეს პრობლემა გადავჭე. ზეხვებზე კი ხონდა პრობლემა, მაგრამ ვაგვარე. ზეხვებზე ვაგვარე პრობლემას, კი? არა, დიდი პრობლემები გვაქვს. აჰა, უყურე, არის ქვასავით, ხედავ? აი. ეს მოსკენი ველაპარაკე. ჩაწვა უფროსო რა ზეხვები. არაფერი არ ჩაწვა, ველაპარაკე მე ამას, სპეცრაზმის მეთაურს ველაპარაკე, უფროს ველაპარაკე და წაიღებენ ამას. ხელკეტებად წაიღებენ. შავად უნდა გადაუგებო. კი, ხელკეტებად მიარ. აი, ჭკვიანი რო ხარ, კი, აი, ხო ხედავ. წარმოებას ჭირდებით თქვენ. კი. ეკია და პილმენების მოაგვარე მე. პილმენებზე არის სერიოზული რა მოაგვარე, თუ თელი რაც ვაწარმოეთ, ის 7-ვე პაჩკა, ჩაწვა უფროს აღარ იყიდება. ჩაწვა ესე იგი რა სად წავიღოთ? სად გავასაღოთ ეს 7 პაჩკა? ონიანი რო არ მეფიქრა მე. იყო ჩაწოლილი? ხო. ხო ვერ მიქონდა ვერსად. ეხლა უყურე რას ვაკეთებთ? პირველად გვექნება ჩვენ. რეკლამას ვაკეთებთ ესე. პირველად სოფლიოში. აჰა, პირველად სოფლიოში. მომგებიანი პელმენი. მომგებიანი? ჩვენი პელმენი იქნება მომგებიანი. ანუ ყუთში ჩაუგდებთ რომ მოგებიანი. არაფერი მომისმინე წამს. ყოველ მეორე პელმენში შიგნით ჩადებ ქაღალდს. ქაღალდს? დააწერ კიდევ სცადე. ყოველ მეორეში, ხტები? მოხდებოს. ჩამს კაცი, ესე შეხვდა ქაღალდი გახსნა კიდევ სცადე. თის მიყავ. დავამატებთ. კარგია, უფროსო, კარგია. მაშინ პელმენის თუ პრობლემა მოიხსნა ეხლა. კუპატის მასალა, კუპატი გვიწერია, აქ უნდა იყოს კუპატი, არ არის. კუპატის მასალა. არ არის კუპატი, სად არის კუპატის მასალა? კუპატის მასალა უფროსო, ეხლა მართლა კაი მართლა რა. სარდაფშია, ხო იცით ეხლა და ვერ ამომაქვს უფროსო რა. ჩადი დამოიტანე რა. როგორ ჩავიდე ისინათლე რო გადაიწვა ეხლა უფროსო, როგორ ჩავიდე აბა? ბნელა იქ ვირთხები, თქვენ წარმავლები შემჭა, მე გამოჭმული მაქვს, აქეთა გვერდი ისე და სხვა. ესენი რო გაკეთე. აი განების მიერ. ხო. დაიჭირე სახეში. მერე? მიეცი, უყურე, სინათლე არა გაქვს, ჩაკასი დამს, ეხლა კარგი უფროსო რა. დაიღო ისა, დავაი. წავიდა წაგები, აი, ამათი რიხა. მინა. ასა მე მოხათი ბოლოს და იმას დამიწყე. გამოდი უფროსო. სად არის? იეთი! ასე, მაგაზე რა საკეთე? რა საკეთე, მაგაზე? რა საკეთე, მაგაზე? ვიცა! არ გაუსვა, მაგაზე! არა, არ გაუსვა, მაგაზე! ვიცა, არ გაუსვა! ვაიმენედა! არ გაუსვა! გამოაძრებ მაგაზე! ვაიმე! სად არის? გაძვრა! რა გაძვრა ბიჭო? ვითხა გაძვრა იქით. ორი დღე რო ვითხას დასდევდი, მსუქანი ვითხას ის გაგექცა. ხო. ის ვითხა გაძვრა, ხო? გაძვრა, ის ვითხა და ჩავარდა. შევარგისო იმ ორი დღე დასდევდი ვითხას, როგორ ვერ დაიჭირე ბიჭო? გაძვრა, რა ვქნა ახლა? მე რა ვქნა ხა ის რო კიდე ძეხვი, სად იქნება ძეხვი მითხარი? საიდან იქნება ძეხვი თვის ბოლოს? აკა ვიდა დავიჭერ კაცო. ვითხა ხო გაძვრა, თვის ბოლოს ხელფას რომ მომთხო, მე გავძვრები. გაეთრი აქედან ჯე. არაფერში არ ვარ გიხარ. რა გინდა უფროსო რა დავაშავე. ორი საქმე დაგაბარ, ერთი ვითხებს ვერ იჭერ, გარბიან ეს ვითხები გენაცვალე და აგერ ჩინელებმა ააწყვეს ბიზნესი თავისი და მეორე გითხარი ეტიკეტებზე, წორწერა როგორ ეტიკეტებზე ვაკეთებ. ხორჯომი რა ძლივსი მასკეთი, მაგათ ფალსიფიკაცია გავაკეთე. ხორჯომი იქ შოკოლადი გავაკეთე. ხარანღო, ხრდაბუს ვერ არჩევ ერთმანეთისგან. უვარგისიე. ბაჩუმის ხმა ისმის.
იქ ხარაზე თუ გინდა თვის ბოლოს დარჩა სამსახურში ხარ. თვითონ ხარ. მიდი მაგაზე. აი დამასწავლეთ, მალადეთ უბრალოდ თქვენ რა. აი რო ჩავედი, სვა ესე უტარე ყველაფერი ვირთხებს თაგო სვა ესე იყვნენ, გარბოდნენ ერთ ამბავში იყო. რა კი ამოიტანე? არა, უბრალოდ ვერ ამოვიტანე. რა ვერ ამოიტანე? მოუწყრიალებიათ იმ თაგვებზე იმათ იმის მასალას თუ მოუწყრიალებიათ უბრალოდ შეუჭამიათ რა. მაგრამ სად წავლენ უბრალოდ? იქ არ არიან? აი, მაგათ ნახე შე რა უქნა რა. ნახე მაგათ. მივხედო წარმოებას ეს. მომისმინე შენ ერთი წუთი წარმოება კი არა. სად არის დეგუსტატორი ჩვენი სად არის? დეგუსტატორი აქ არის კაცო. მოვიდეს. დათო! დეგუსტატორი! ბიჭო დათო! აი, დეგუსტატორი, მოდი. მოდი გენაცვალე, მოდი. მოდი წინ. როგორ ახარ დათო? როგორ ახარ? როგორ? კარგად. აჰა, როგეშინო და სვენაო, აღარ დამიბრუნდებაო. ხო გესმის? კი. მე ხო მიცანი. მე მიცანიო. მე ხო ესე იგი ლიმონათმა გაამართლა. ხო მე მიცანი, მე ხო მიცანი. ხო. ღვინოზე რა ქენი? ღვინო გასინჯე? კი. ღვინო? კი. როგორია? გუშინ წინ დავლიე. მერე? ხელს ამოზრავებ უკვე. აქამდე ამომაქ. ხო, ორი დღის დალეულე. აქამდე ამომაქ უკვე. ხო, ხვალზე გუკვე უნდა თავისუფლად უნდა გაამოძრავო, კი? ხო, ასე ვარ. ლიმონადზე რა ხდება, ბეკა? რა ხდება ლიმონადზე? ლიმონადზე რა ხდება? ლიმონადი, ჩვენი ლიმონადია, გაამართლა ის. ჩვენი ლიმონადი გაამართლა, მართლა კარგად გაამართლა ჩვენა ლიმონადმა. რა ამოწვა ვანა, ჟანგებიან ემალიანად. შეჭამა, ამო დიკები და. აბა? მომეწონა. მომისმინე შენ. როგორ ახარ? ხო კარგა, ნუ გაიშინია. მე ვარ. არ გამასინჯო რამე. მომისმინე. არა კაც. ისა შამპუნი. ხო, შამპუნი. ქერტლის საწინააღმდეგო შამპუნი. გამოცადე ეგა ქერტლის საწინააღმდეგო. კაია. გაამართლა. გააქრო ქერტლი. ქერტლი გააქრო თმაც, გააქრო ტყავიც გამაძრო. აი, შენ რა ქენი იცი? ჩვენი ფეხსაცმლის მაზი კრემი, ხო იცი? ფეხსაცმელი. თავზე წაიცვი ეგა და კანს მოუხდე. ხო, შამპუნი წაიცვი. ეგ ეს კაი ბიჭია ისე რა. კი. კარგად მუშაობს. რაზე ესაუბრა? ყოჩა შენ რა გინდა? სპირტიანებზე რა ხდება? სპირტიანებზე რავი, კარგად მიდის საქმე, რავი. სპირტიანი სასმელები კარგად არის? მაგრად არის, მიდის. ეს შამპანურია? ყველაზე კარგად მუშაობს. ნახე ერთი ნახე. ეგ მართლა გაი შამპანიური გამოვიდა. შამპანურია თუ ეს არის შამპუნი? არა, ეს შამპანიურია. შამპუნი არის აქეთა. ერთერზე დაჯდა, მაგრამ ნუ. ერთერზე დაჯდა. ხო. იყოს რა ეს ჩვენი ხელწერა, ერთი ფერის იყოს ყველაფერი. ჩვენი ხო, აი კარგად დააკაფე. აბა სპირტიანები გამასინჯერა. სპირტიანები რომელი გინდა, რა ვიცი ხა? ჯეკ დენიელსი გინდა, ჩივას რეგალი გინდა. რა ვიცი, რომელი გინდა? უბრალოდ ჯეკ დენიელსი იქნება, ჯეკ დენიელსი. რასაც იტყვი ხა? ეგ იქნება, აბა როგორ იქნება, კაც? აგერ წარმოებაში გუგუნებს მიდის ჩვენი ჯეკ დენიელსი. აია. აბა? აჰა. ცოტა უჭირს, ჩასვლა უჭირს, მაგრამ გამოდის მართლა კაია რა. აბა ხელი არ მაიცა ის ხო არ ჯობია. არა. არა, იყოს ჯეკი. ჯეკ დენიელსი. ჩივას რეგალი ხო არ გირჩევნია? გადავაკრა უცებ უბრალოდ. ჯეკი მინდა რომ გავსინჯო. აბა. აბა, როგორია? აწვა. გახსნა? დავარ. კბილებზე არ მოქმედებს? გზილები დამიჭირე. გახსნა, ეგ არის, ნაღდი. აბა? უნდა კონდეს, ჩვენი სპეციფიური გემო უნდა კონდეს. ასაკვირველია უბრალოდ ეხა. დღეს ცოტა ადრე წავიდეთ. ჰა? ადრე წავიდეთ. ადრე გინდა და სად მიდიხარ? ჰა? სად გინდა წასვლა, სად? დეგუსტატორი წინა 40-ია იმისი. ეს კოლეა ხო? აბა 40 დღე გავიდა რა კოლეა აღარ. კაცო, საწყალი კოლეა. ხო და მივიდე. თუ შენ მოიცა კაცო 40 დღე რაც ეს ჩვენთან არის? შენ ყოჩა, ესე კოლეა სანამ მოკვდებოდა სხვათა შორის შენ თუ გახსოვს. ტყემლის დეგუსტაციაზე რო გავუშვით, ბოლოს 3 დღე ტყემლის ჭამა რო დაიწყო. მე მივხვდი რომ ეგეთ იყო და ეს უკვე დადიოდა, კოლეა სოცხალი იყო ეს რომ მოვიდა ჩვენთან. ეს ეგერთი 40 დღე და ერთი კვირა არის. 11 დღე. მალოდი შენ ორგანიზმი ქონია კაცო 40 დღეა ჩვენთან. ხო, კარგია. ყოჩა შენ. არ გამასინჯო. არაფერს არ გამასინჯე, რა ქენიცი? ყოჩა, შენ უგეში ამას რა ქენიცი? ხო. პრემია მიეცი თვის ბოლოს.
პრემიას მოგცემ თვის ბოლოს დავუმატე ლიმონადი. ლიმონადი. რაზე ესაუბარ? 2 ბოთლი გეყოფა ბიჭო? პრემია. 2 ბოთლი. უნდა გავსინჯო? არა, საჩუქარია გეყოფა? მოდი უეტიკეტოს მოგცემ შენ ახლა. ჩვენიანი ხარ მას რა. ოჯახში მიდი იგულავეთ, კაცო, რაზე ესაუბარი? არ გვენანება არაფერი რა. ნუ გეშინი, შენ გურაფრის ნუ გეშინი. მიდი. უბრალო! დაიჭირე? ვერ გავიჭირე, მაგრამ რევიზია მოდი. რა რევიზია? არის ხარ. აბა ხარ ბიჭო. აბა ხარ. აბა ყველაფერი მოაშვა. მოდი. არ გაიცე. ესე იგი როგორ გინდა თქვენ? უკან დაბალზე ავიღო, ხო? გამარჯობა. გაბრძანდით თქვენ მეოთხე იქ. რა ხდება აქ? თქვენ იქ აი ჟურნალი აიღეთ და დამელოდეთ. რა ჟურნალი კაცო აქ ცეხი არ არის? გენაცვალე რიგში ხარ. დადექი რიგში და ასე რა რიგში ცეხში ვარ მოსული. ძალიან გიყოთ, ეხლა ხელს ნუ გმიშლით მუშაობაში რა. კაცო რა ხელს გიშლით? ძალიან გიყოთ, რა ეხლა თქვენი ჭირმე თუ 1000 გვარ სისულელი. აშკარად გეტყობა რომ თმის შესაჭრელად არ ახარ მოსული. რა თმის კაცო ეს ცეხი ხო არის? რა ცეხი გენაცვალე ვინ ახართ ხან ვინ შემოვარდება ხან ვინ მე კლიენტები მყავს აქ ხალხი მოდიან ჩემთან და თმეს კრიჭავ ეხლა ადექით ძალიან გიყოთ მე ასე მუშაობა არ შემიძლია რა. ცეხი არ არის კაცო. ეხლა შენ გაეთრიე კალით გაშრა ჩემი თმა გაშრა. ბოლო რიგში ვარ ვერ გავიგე რა. მოდი რა ცეხი არა. თმა გამიშრა არის კაცო. კარგად დავთხოვთ რა. მოდი შემჭერი. ძალიან გიყოთ მიგზავნის პოეტის თქვენი რაღაცა. მოდი შემჭერი კაცო. აი გადავჭით. აი ძმის გადავჭით რა. აიღე ხლა ესენი ყველაფერი და ავიღე. ესე იგი? გამიშრა თმა გამიშრა უკვე კაცო. მომხედე. უბრალოდ ხა რო გაიგეს ეხა. წავიდა. ახლა ესენი მიხვდებიან ბიჭო ახსალონი რომ ამაზე მოვარდებიან. არის აუზად უნდა გადავკეთეთ. აუზად. აბა დედა ჩემი ჩამოდის დღეს ამერიკიდან. იჟები არის სია. როგორ ნერვიულობ რა დედი ყურბი და ხალ ჩემი დედი ყურა. რამდენი ხანი? ხალ როგორ ხებიაგე? რო დაიზურთები იქეთაკეთ. დღეს ჩამოდის დედა ჩემი. ვიცი ნიკოლოზი ხლა არ ვიცი აბა ისი მეუღლე გენაცვალე გრეჩი თორდა გიდეგი. ცეცხლი კერძი მოუმზად რაო? ცხელი კერძი მოუმზადე მეთქი კაცო. რა თქვი ცეცხლი აჭამებებია შეგრო აგორებული. კარგი ნიკოლოზ აი შემიშალა ეხლა შენც კიდე რა დაგემართა ვერ გავიგე. შეეშალა ახლა. ახლა შეეშალა. გაზეცად დედა რა ხდება ეხლა? გიგმიალა გეიქაურობა? ვაიმე ნიკოლოზ უდამავიწყდა გენაცვალე წამოდის ხარახურები რო არის გამატანინე ერთი რა. რა ხარახურები? მისალაგებელი მაგ რაღაც ხარახურები. მოდი აგერ ჯერ ეს თავარი ხარახურა გამატანინი აქიდან? და გადავაბდოთ. просто ვიზე იძახის ეგ იცისნა რა. დანები ამ კაც თავი კაცო. ხო მიციქი ხლა შეთქიდე რა ენას უტყიკინებ? ხო. ნიკოლოზ დედა ჩემი ჩამოდის მეთქი. რომელზე ჩამოდის დედა შენი? რომელზე და დარეკე საინფორმაციოში და გაიგე. მე უნდა გითხრა ყველაფერი კაცო. ეი თქვენ. მიდი იქა. თქვენ ერთი წუთი დაბრეკავ მე. მომიშლიან ახლა ნერვებს გადამირებეთ იმ ხალხს კაცო რომ ჯობა. ალო. გამარჯობა გენაცვალე. საინფორმაციოს დაუკავშირდი? ხო, რა მაინტერესებს ახლა? ნიუ-იორკის რეისი რომელზე მოდის? აჰა, მალე ჩამოვა ესე იგი. და რა უნდა გკითხოთ გენაცვალე? შემთხვევით ავიაკატასტროფა ხო არ ხდება ზეცაში? ან თვითმფრინავი ხო არ ვარდება? ან ქარბორბარა ხო არ არის რომ დაელეწოს და დაემართოს რაღაც ამ თვითმფრინავს? არა? დიდი მადლობა. ამოწყდით ერთ დღეს, ესენი ხო ჩემ გასახარებელ სიტყვას არ იყრიან. კარგი, კარგი. მომისმინე.
დანა მოგიტანი აგერ და ელას ხარ ჩაიჭრიდი. რაც მინდა დანა გინეძვალოს ისურიშინე. რაც მინდა დანა. გაიგოს დედაჩემ რა ქვეწარმავალი ხარ ხო შეიძლება. ხოდა აი ეს ქვეწარმავალი შემოგიხვევა. არია გაიგე გადაიკეთე. ნორმალურად მოიკეთე. იუმორის მამა ხარ შენა. იუმორის მამა კი არა მომისმინე ქალოს სხვათა შორის. დედაჩემი რო ჩამოდის დღეს სად ვაწვენთ? აი მიგინეცო შენ მაგაზი არის დედა შენისთვის გავამზადე პირდაპირ ჩავიტანე სარდაფში. პადვაში იქნება ხა წეს ხო გოგონაში ვარ გავაკეთეთ ხო და ის ადგილი მაქვს თავისუფალი და იქვე კამპოტებთან სიგრილეში იქვე შეჭამს იქვე იქნება იქვე გაგრილდება და იქნება იქვე. დედაჩემი ჩავაყოლოთ პადვალში ხო? აჩვე მიწას ნელ-ნელა. ქვახ ვარ ჩავაყოლოთ კიდე. აბა როგორ შეიძლება? იქნება იმ სარდაფის ქვემოთ 2 მეტრი შენ მოგიწევს განაცვალე ჩასვლა მიწაში. აბა დედას რა თქვა? ეს უნდა იყოს აქ აგვანძული. დედაჩემი უნდა იყოს სარდაფში გოგონაში. პროსტა ვიზე იძახის, პროსტა მე მითხარი ვიზე იძახის. კარგი გონეში ეს. აი პროსტა მითხარი ვიზე იძახის ერთი რა. დარემში ეს მიდი ხო? დედაჩემი დაწובה სპალნაში. მოიცე ხა ბებიაჩემს რა გაუყო სონას მოკულტული როა ზევით. ბებია შენ გადმოვიყო ძალაში არ არის დრო უკვე. ნიკოლოს, კარგი, აი კარგი რომ იმიტომ დათმობაზე მივდივარ. შენ და დედა შენი დაწექით სპალნაში და მე და გონერი დავეგდებით, აი აქ რამენერად დივანზე მივეგდებით. რა საბობ ეხლა ცისფარი რა. როგორ დავეტევით ეხლა მე და შენ ამ პატარა დივანზე რა. არა, პრინციპში ისე მე და ლეილა კი დავეტიეთ იმ ღამეს ეხლა. ვიცი, ვინ არის ლეილა? ვინ არის ლეილა? ლეილა ვინ არის? ას მეჭვიანი, ვისთან მე რა ლეილა, კაცო, მე რა. ვისთან ღალატო, ბიჭო? მე რა ღალატო. კა, თავ ხوار მიგიხირებიეთ რა მე. ისე უბრალოდ. ვინ არის? ვიკი, საბაბი. აბა შენ ასე მე რა ვიცი, კაცო, მე რა ლეილა როგორ. ვინ არის? კაცო, შენ მასკი და რა ვიდა, ხალე შენ ვონჭა, თქვენ რა ვიდა, მეძალება, გაგერეილა. აბა როგორ შეიძლება? ოჯახში ვერ დამისვენია რა, ოჯახში ვერ დამისვენია. ვინ არის ეს კაცო? ვინ ახათ, თქვენ მართლა ვინ ახათ რა? დაბანებეთ თავი კაცო, დედაჩემი უნდა მოვიდეთ სადაცაა. მოვა მოეთრე, ჩამოვა როგორც იქნება კაცო ეს რა. მოგითხრე მე შენახლებ ყუბოს. ვიდა რა გავქნა, გონე წესივრად დაჯექი ნუ. ვინ არის ახლა? რა უღე? ვინ არის და მიყური ახლა? მოვდივარ. მიდი და გააღე. დედაჩემია მე მგონი. დედიკონა არ შემიძლია. ვინ? ჩამოხვედი როგორც იქნა. მოდი ჩამეხუტე შვილო. მოდი დედა დაღლილი იქნები დედიკო როგორც იქნა მოგვინოტრე და ჩამოხვედი დედა. შენ რომ მოგენატრე ისე დაღლილი იქნები დედა ხო? როგორ იმგზავრე? ისე როგორ იმგზავრე? მოდი შვილო. მოგაკლდა ჩემი ხელი დედა გედა. დედა. ეხლა მართალი მითხარ, რაღაც ხდება აქ. ვაიმე, დავიბენიშვილო. ვინ არის? ალალად მითხარი, რატომ არ დავხვდი აეროპორტში? დედიკო, ვერ დავხვდი აეროპორტში. იმიტომ რომ რამდენი გამოვდივარ სახლი და რომ ბრუნდები ახალი წევრი ხდება სახლში და ვერ დავეცან. პროსტა ვიზე იძახის. ვიზე იძახის, პროსტა მითხარი ვიზე იძახის რა. ვაიმე, დამსვით. თვითფრინავზე ფეხით ფეხზე ვიდექი შვილო. იმდენი ხალხი იყო ამერიკიდან თბილისამდე სუფეხზე ვიდექი. კარგად გიგზავრია დედიკო. შემომსვით. აგერ დედიკო დაგიქიდა ისურე. ნიკოლოზ მე გავალ და თუ რამე დაგჭირდა დავიძახე. მიდი კალონა. რა ყირებს ამ ქალს? მიხედე საქმეს რაღაცა დედა. ყელი არ მაქვს. ნიკო! დედა. მოგდახლა ისა. რა გინდა? ვინ ჩამოვიდა? დედაჩემი ჩამოვიდა. მე რა
იქნება ჩაკეტებოს კბილები და ვეღარ ილაპარაკო ერთად. მომიტანე შვილო. კარგი რაღაცები უნდა განახო. ეგ არ მინდა, სხვა რამე მომიტანოს უთხარი. სხვა რამე ახ ამერიკიდან უარეთია აქ აგიღებს ზომებს და ჩაგაწვე გითხარი ზალახი. ხოხტად რამაზა. გულის დედა, ვინ არის შვილო? დედა, ნიკოლოზ, მოდი ნახე ახლა. რამდენი რამე ჩამოგიტანე შვილო. დია, აგე, ეს მაიკა გიყიდე აეროპორტში. იქიდან რომ მიყვარს ეს კიდე იქიდან რომ აქედან რომ წავედი შვილო. რამ ხელად რო გასულა შვილო. რა არის ცხოვრება რა? პულტი ხო არ ჩამოგიტანიათ ქალბატონო, პულტი. პულტი არა. დავიტანჯე კაცი მოკლეთ რა. რა უშავს გაიწევს დედა ესა ჩავიწვევ მაი. დედა, ფეხსაცმელები ჩამოგიტანე. ტასაცმელი ჩამოგიტანე, ქუდი ჩამოგიტანე, ჟაკეტები ჩამოგიტანე, ჯაკეტ. ყველაფერი ჩამოგიტანე. ნახე, გაიარე შვილო, გამოიარე. ცოტა თვალს წყალი დაალევინე. ქალებთან ჩემორძალო. მაპატიე შენი ზომა არ ვიცოდი. რა ზომის იყავი? არის პრობლემა არ არის ქალბატონო დოდო. ეხლა მე და ნიკოლოზ 44-45 გვაქვს ფეხი. 46-საც ვიცმევ ზაფხულში, როცა ფეხი გიფართოვდება. ამიტომ ერთია ჩვენი. ისე ქალბატონო, აქ ყველა ერთი ზომების ვარ, დემოკრატიული ოჯახია რა. რაც არის, კაცო, დედა ჩემთან ლაპარაკი. პროსტა ვეხوار მეუბნება, პროსტა მითხარი ეხლა. ერთი წუთით დამაცადეთ აქა. ქალბატონო დოდო, ეხლა მე რა მაინტერესებს? დედა დაგიძახოთ თუ რამე კლიჩკა გაქვთ? დედა დამიძახე, დედა. ეს გალის ნაგლეჯიროდებს, აქ სუფრა გაშელები. ერთი წუთით დამაცადე ნიკოლოზ. და გონერ იმას რო დედა დაგიძახოთ. ამან რატო უნდა დამიძახოს დედა? ვინ არის? ნუ პატრონო ბიჭი, ობრად გავდივი. დედა არა ყავს ძალიან ისეთი. ნუ თუ ესე ძალიან უნდა დამიძახოს. გონერ დაუძახე ისაო, დამიძახოსო. გამოდი. ქალბატონო დედა, რა უნდა გითხრა ეხლა? გამოდი, რო დაჯექი, დაგაჟდა გულფრენა, გამოდი. ქალბატონო დედა, საცხოვრობდით ეხლა თქვენ ამერიკაში? ნიუ-იორკში. Spider-Man Avenue-ზე, შვილო, Spider-Man. Avenue-ზე. Avenue-ზე. ეხლა ძვირი ქალაქია ალბათ არა, ქალბატონო დედა ეხლა. რა საკვირველია, of course. ხო. ჩვენთანაც ქალბატონო დედა მოკლედ მაგრად გაძვირდა ყველაფერი რა. ბაზარ ცეცხლის ფასია ბაზარში რა. აი ქალბატონო დედი ხო იქ ბაზარში. 1 კილო potato ეხლა რა ჯდება ქალბატონო დედა? Potato? ხო. რამდენს იჭერს? $2, თუ. $2? Yes, of course. Oh my god, რა ქალბატონო დედა რა, oh my god, რა. რატო ჩამოხვიდით ქალბატონო დედი? ვეღარ იპარავს, აღარ აქვს მოსაპარიდე, ეხლა ჩამოვიდო და აბა იქ რა უნდა. ეხლა ამას უყურე. რა საპირებთ ქალბატონო დედა ეხლა, რა საპირებთ? 120 კვადრატული ბინა უნდა ვიყიდო, ჩემი ნიკოლოზი წავიყვანო ჩემთან, ეს ბინა უნდა გავყიდო. რას ამბობთ ქალბატონო დედიკო ეხლა? ქალბატონო დედიკო, თქვენ ხართ ჭკვიანი ქალბატონი ეხლა. 120 კვადრატში 6 ადამიანი როგორ დაეტევა ქალბატონო დედა? დავცინის შვილო. როგორ რა 6 საიდან 6? როგორ ქალბატონო დედა, კაცო? 1 ნიკოლოზი. ხო. ცისმარი. აჰა. ბებო. აჰა. მე ქალბატონო დედა ეხლა. ეს 5. ნუ იყოს თქვენაც ქალბატონო. 5. კაცო ეხლა მე-6 ქალბატონო დედა ეხლა კაცი ვარ კაცო ცოლი მინდა ქალი მინდა ახალგაზრდა ვარ რაღაცა გართობა მინდა ქალბატონო დედა. გავწყალებული კაცო. დედა გინეცა მოგზენ კაბადაკელი იქნები დამძადი. ხო დავშვეთ. გავამზადე ესე იგი კარგი შილა, კარგი თევზი, კარგი ბრინჯი, კარგი ლობიო. ისა კარგი თევზი, კარგი შილა, კარგი ლობიო. ბარემ ჩამოგეკიდათ ჩემი სურათი გადიდებული შავ ჩარჩოში ჩაგესვით კუბოში და დაგეყარათ მიწა. აბა რა ცხენიათ ქალბატონო და შეურაცხყოფა უნდა მომაყენოთ პატივისცემის მაგირად ადამიანებს ხარ როგორ შეიძლება? აქამდე დასტოინად ვიქცეოდი, ეხლა არ გადამრიო. შარიკები რომ იყვანა. ერთი წუთით მოიწე. გამიჭიშება. ერთი ქალბატონო და რამდენი შარიკი გაქვს მითხარით? ერთი. აი მესამე მაგ და სამივე ერთდროულად ვიბრუნავს, გასაგებია? შეჩათლახო. თუ მოვედი მათ ჩამოყოლა. ქალბატონო დედა. ქალბატონო დედა. ქალბატონო დედა. ქალბატონო დედა. ვინ არის ქალო ჩათლახი? ვინ არის ჩათლახი? შენ არიყავი ამერიკაში რომ წაეთრიე და ეს თოთობავში რომ მე მომიგდე? ვინ გაზარდე? მე გავზარდე შენ. ქალბატონო დედა ეხლა. Ixoše!
შეგათახსირებული. ვაიმე, ქალბატონო, დედა როგორ მეშინია. ვაიმე როგორ შემეშინია. ვაიმე გული. ვაიმე. აი, ამ წამალს ამერიკაში ჩემს რიჩარდს ვაკეთებ. ეხლა თქვენ დაჯდებით ვაკცამალს. ის მოგდა მე არ მოვკვდები. რა გაჭხალებს ეს თუ რო ჯღავი ხარ შეუბედრო. მაგაში დადებილები ჯიშიგელ გინაცვალე წვენა. ის არის. კარგი, ქალბატონო დედა, ეხლა კარგი. ქალბატონო დედა. ქალბატონო დედა, ეხლა. კარგი, კაცო რა. რა ხდება? ქალბატონო დედა, ეხლა. კარგი, კაცო რა. ჩემი ფეხი არ იქნება. ისმარი კარგი კაცო რა უთხარი გონებს. ვაიმე გული გამიშრა. ნიკოლოს კაცო. ვაიმე მის ჩემი ფეხი არ იქნება. დავედი მე ჩემს მასთან. დედი გვარწმუნე. გაგიხვა ფეხთან. დანიელეს კარგი, აი ესე. გამოდი ახლა და ჩემი მოაბრუნე იცოდა. გამოდი. უნდა გალურჯებ ესე გადი. დედა ჩემი დედა. დედა! ბიჭო ვინ არიან ესენი ოჯახში ხო ჭიქას არ დაგალევინებენ რა. ჩამოდი შეგაიგაცო შეირგე დალიე იქეიბე. ვის დაუჯდე ვისთან დავლიო ეხლა კაცო? ნიკო! ხო ქალბატონობებო? რასაკი ვინ არის ემანდა? ქალბატონობებო თვითონ ჭიქა ხო არ დავლიოთ? მოდი ჩავსტაკარო. ენაცვალე ბებო კალი ხარ რა ქალბატონობებო. აბა მოდიო ჩავსტაკნოთ. აბა ქალბატონობებო. აბა ჰე.